დღევანდელი თამაშით მე როგორი მითამაშია და პირველი თამაში ყოველთვის არის ძნელი. და ახალი გუნდი ყავს შეუთამაშებელი გუნდი და ამიტომ აიზამეც არ აქვს ყოველთვის და ტურნირი ძალიან მოწონს, როგორც ყოველთვის უმაღლეს დონეზეა. და რა ვიცი, წელს მე მგონი უნდა მოვიდეთ. მე ჩავატარეთ პირველი წარმატებული თამაში. ყოველი ვარ ჩემი გუნდით. ასე თუ გავაგზავნებთ, ვარაუდოთ რომ ჩემპიონები გავხდებით. დღეს ჩვენმა გუნდმა დინამიტმა ვაჩვენეთ ნამდვილი გუნდური თამაში, რაც შედეგზეც აისახა და ჩვენი მოწინააღმდეგე ლაიონსი იფსუს საფეხბურთო ლიგაში დავემარცხეთ 17-4. ჩვენ ვიმედოვნებთ რომ ლიგა ნამდვილად საინტერესო წარიმართება, საკუთარ გუნდს თვლი ნამდვილ ფავორიტად და გვჯერა რომ ლიგის ჩემპიონებიც გავხდებით. დაგნეულები ვიყავით პირველი თამაში იყო მაინც. აუ იმედები დიდი მოქვს, იმიტომ რომ ბიჭები კარგად თამაშობენ. აუ ის შეეყეთ თამაშს. არ იყო ურიგო და რა ვიცი, შემდეგში უფრო მეც და მეც მოვითხო მაგდან. მე პირად და შევისწრებით რომ გავხდეთ ჩემპიონები. დღეს ჩვენ გავიმარჯვეთ, მოიპოვეთ პირველი თამაში გამარჯვება და ძალიან სასიამოვნო და კაი შედეგი დასრულდა ჩვენთვის ანგარიში 19-2. გუნდმა გუნდელებმა მაქსიმუმი გააკეთეს მოედანზე. გავიტანეთ რა 19 გოლი მოწინააღმდეგის კარში. იყო პატარ-პატარა შეცდომები, შეგვილო უკეთესი ანგარიშის დაგვესრულებინა და შემდეგში შევეცდებით რომ ჩვენი შეცდომები გამოასწოროთ.